ბუნებრივი ესეთი კითხვები ბიბლიის წაკითხვის დროს იბადება და სპეციალური წიგნიც არის დასავლეთში გამოცემული პასუხი ბიბლიის მოწინააღმდეგეებს. დაწყებული შესაქმიდან ბოლო აპოკალიფსამდე მოჩვენებითი წინააღმდეგობები, რომელიც არის თავები, იმაზე კითხვა და პასუხის გაცემაა და ესეთი წიგნები არსებობს. სამწუხაროდ საქართველოს ამ მხრივ ძალიან ბნელი არის ამ საკითხებში. ბნელა რა საქართველოში. მე ვჯერ ვთქვით, დაგღალეთ, საქართველოში ამ მხრივ ძალიან მაგრა ბნელა. ყუმეთია. რელიგია კი იცით, რომ სიბნელია. ქრისტიანობა სინათლეა. მათ ხომ ქრისტიანობა არ არის. ეს მოვაწესრიგოთ რა ჩვენ თავში. რელიგია ყოველთვის სიბნელია და რელიგიური ადამიანი ბნელია. თუ განათდა თავი რელიგიური აღარ არის. და იცით რომ როგორი სიბნელე იყო ისრაელი ერის ირგვლივ სახელმწიფოებში რელიგია რო იყო გავრცელებული. რამოდენიმე კითხვიდან იყო იოანეზე, ნათლისმცემელზე კითხვა დასმული, ტომარის ესე რომ შეეჭვდა იოანე ნათლისმცემელი, ასევე სამხრეთის დედოფალი და კიდე იყო კითხვა ერთ შემთხვევაში იესო ქრისტე ეუბნება პიროვნებას, როცა აკუთხებს, თქვა, წავიდეს და თქვას, მეორე შემთხვევაში არავის არ უთხრა. ასევე არის ამავე თავში არის ერთი შეხედვით წინააღმდეგობა მე-9-მე-11 თავებში, როცა იესო ქრისტეს მოწაფეები ეუბნებიან, ჩვენ ვნახეთ კაცი, რომელიც შენი სახელით დევნის შეშემაყრებს, რო უთხარით წამოყვა, არ წამოყვა, იოანე ეუბნება იესოს და იესო ეუბნება, ხო, ვინც თქვენს წინააღმდეგ არ არის, ის თქვენიანია, ხომ? ერთ შემთხვევაში თქვენიანი, ვინც თქვენ არ გეწინააღმდეგეს, თქვენიანია. ასევე მე იესოს სხვა კონტექსტში უსმევენ კითხვას, ხო, ბელზებულით აკეთებს ამას და იესო იძახის, ვინც ჩემთან არ არის, ის ჩემი წინააღმდეგია. აი ხომ თითქოს მოჩვენებითი წინააღმდეგობა არის და არ იქა ჩასაფრებული სატანა რო გვაკითხებს წიგს. ხო იცი, სატანა სარგებლობს ამ ადგილებით და დაგიჭერს, გამიგე და შეიტანს სკეპსის, გაგიხლიჩავს. გამიგე და უკვე აგაცდენს გზაზე. ამიტომ გულდასმით კითხვა საჭირო კონტექსტის საკითხვა და რა თქმა უნდა თარგმნელობითი ისენიც არის. მეფე იაკობის თარგმანში ეგო ძალიან ისეთი ადრეული თარგმანია ინგლისური იმაში არის ჩვენი შეცდომა უნდა იყოს თქვენი და მერე გასწორებულია სხვა თარგმანებში. იმიტომ რომ მერვე საუკუნის ხელნაწერებიდან, მერვედან ჩვენი წელთაღრიცხვის მერვედან ყველა ხელნაწერში თქვენი წერია. თქვენ, ვინც თქვენ არ გეწინააღმდეგებათ, ის თქვენთან არის. იმიტომ რომ ის იესო ქრისტეთი აკეთებს იმენებს და არ გაყვა ამათ, მაგრამ ის თქვენიანია, იესო ეუბნება, მაგრამ იესო როცა იგივე დემონით შეპყრობილ ადამიანს კურნავს და იქ ჩაუსაფრდებიან ადამიანები და ეუბნებიან ბელზებულით აკეთებ ამასო. იესო იტყვის მე რომ ვინც ჩემთან არ არის, ჩემ მოწინააღმდეგე. კონტექსტი მეუბნება რომ წინააღმდეგობა არ არის. ერთ შემთხვევაში ღმერთის საქმეებს აკეთებს კაცი, გამიგეთ, ის როგორ არის მოწინააღმდეგე, არ არის. მეორე შემთხვევაში ღმერთთან უყურებენ იესო ქრისტე რომ სასწაულს ახდენს და ბელზებულს მიაწერეს ეგ. ამიტომ იესო თქვა, ვინც ჩემთან არ არის, ჩემს წინააღმდეგე არის. იმ კონკრეტულ სიტუაციაში მიმართავს ხალხს. კონტექსტი გვეუბნება ამას. ერთი შემთხვევა, მეორე შემთხვევა. და წინააღმდეგობა არ არის. ეს ამას ქვია მოჩვენებითი წინააღმდეგობა. როდესაც ლაპარაკი არის კიდე იმაზე რომ სამხრეთის დედოფალი, ეს უფრო ისტორიული ის არის და არაფერი ძლიერი არ არის ეს, იმიტომ იცით რომ იესო რო ლაპარაკობს ურწმუნოებაა გაბატონებული მიუხედავად იმისა რომ ამდენ სასწაულებს ახდენს და ვერ დააჭირა და ისევ ნიშანს თხოვენ ამ იესო ქრისტეს. ხო, და აკი მოუხმა მას, ხო, იოანას ნიშანი, ხო, იონა როგორც იყო 3 დღე და ღამე ვეშაპის მოსეს, ასე იქნება ეს. მერე არის კიდე ასეთი რამე, ნინევია, აი ურწმუნო ხალხი, ესე იგი იესო ქრისტე არის და ხალხს არაფერი არ ჯერა რა. მაშინ როდესაც იესო ქრისტე ასე ცხადად არ იყო, როცა იონა მიდის და ნინევიაში ქადაგებს. ამიტომ ის ხალხი იქნება თქვენი რო აღდგება გამამართლებელი, ხო? მამხილებელი. ასევე ის დედოფალი, რომელიც აღმოსავლეთიდან დაიძრა სამხრეთიდან და სოლომონის მოსასმენად მივიდა. ამას ჩვენ ვკითხულობთ მესამე მეფეთა წიგნის მეათე თავის პირველი მუხლი 13-ის ჩათვლით. ერთ-ერთი პარალელი მათესთან გაგვიყვანს ზუსტად რო ესე მეორდება ეგა და მეორე ძველ აღთქმაში გაგვიყვანს მესამე მეფეთა წიგნის, სადაც სოლომონზეა ლაპარაკი, მეათე თავის პირველი 13 მუხლი და რა ისტორია მანდ, როგორ მოდის, ესე იგი, დღევანდელი იემენის ტერიტორია, არაბეთის ქვეყანა არის, არაბებით არიან დასახლებული, დღეს იემენი ქვია იმას, რასაც ადრე ერქვა ბიბლიურ იმაში, საბა არაბულად და შება ქართულად და ინგლისურადაც შება. სავა რუსულად. царица სავსკაია. აი ეს შებას დედოფალი საიდან დაიძრა, რომ მოусმინოს
სოლომონს და მერე ღმერთი განადიდოს. თუ წაიკითხავთ მესამე ფეთას პირველი 13 მუხლის ჩათვლით, ბურუსი გაიფანტება. და იესო გასაგებია რატომ მოუხმობს ამას. ნახეთ? და თქვენ სირგვლივ არის უფრო მეტი ვიდრე სოლომონი და ვიდრე იონა. და ამას არიღებს ხალხი. აი ასეთივე გარკვეულება შევაც კითხვის პროცესში, როცა ამას წავიკითხავთ. იოან ნათლისმცემელს რაც შეეხება, იოან ნათლისმცემელი იცით რისთვის იქნა დაჭერილი. იგი ამხელდა ჰეროდეს და უკვე მათ ლევირატის კანონი არ მიუდგებოდა. ისე ძველი აღთქმის თანახმად ლევირატის კანონი ეს ცოდვად არ ითვლება, როდესაც ძმა აღუდგენს მეორე ძმას თელს იმ შემთხვევაში, როცა არ უჩნდება ბავშვი. როცა მოკვდება ისა და ცოლი რო დარჩება, ძმას მიყავს ცოლად. ეს ლევირატის კანონია. აქ დარღვეული ეს კანონი და მართებულად აკრიტიკებს იოან ნათლისმცემელი ჰეროდეს. მართებულად. იმიტომ რომ მან ჩაიდინა ესეთი ცოდვა მკრეხელობა. გაბრაზებული ქალი ამაზე, რა თქმა უნდა, მისი მოთხოვნით იჭერენ იოან ნათლისმცემელს და დიდხანს დატუსაღებულია, ესე იგი საკანში ჩაგდებულია. იოანეს ამ პერიოდში იმ წუთში კერდა უჯიათის. არ ხანს არის გავიდა 1 თვე შეიძლება გავიდა 2 თვე. დიდი ხანია დაჭერილი, იესო კი აგრძელებს ამ ყველაფერს, იოანე გაიგო რომ იონე დაპყრობილია და არანაირ ღონისძიებას იესო არ მიმართავს და სხვათა შორის არც ფარისევლები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფარისეველმა მოინანია იოანეს ნათლისმცემელს, რომ ნათლოდა იოანე წყლით, ეს მონანიების ნათლისმცემა არის იოანეს ხრიდან და ელოდება ახლა იოანე რომ დაიჭერეს კაცო, ან ვინმე არ დამიდგება გვერდში, ან რაღაცა და წარმოიდგინეთ ახლა რა მდგომარეობაშია ეგ. ესე იგი, რწმენის იმაში მონაწილეობს ადამიანის ორი ის არის ჩართული, ნებელობა და გონება. ამ ხრივ ნებელობით ეს იოანე ურწმუნოებაში არ შესულა. მისმა გონებამ დაეჭვება გამოიწვია და ვერ გაიგო რა ხდება ეს გამიგეთ იასო თუ ეს არის მე რატო ვარ ეს სხვათა შორის იოანე ნათლისმცემელი არის ადამიანი. ეს არ არის ღმერთი. ეს არის წინასწარმეტყველი, მაგრამ ადამიანია. და ახლა ძველ აღთქმაში ჩვენ ვიცით რომ მოსეც შეეჭვდა, ილიაც შეეჭვდა. იმალება რა დღეშია, ხო? შესაბამისად იოანე ადამიანი როა, რატო არ შეუვიდოთ, აი შეეჭვება. სამნენია რა, შეეჭვება. განაის რო ურწმუნოება. რო რაშია საქმე. აი ამის გასარკვევად ამ სასწაულებს რო ახდენს იესო ქრისტემ, კუტარიც აღადგენან ნაინის ქალაქში და მოწაფეები მიდიან იოანესთან და ეუბნებიან. აი რა მოიმოქმედა იესომ. ამიტომ იოანე აგზავნის მოწაფეებს საკითხავად, შენ ხარ ის თუ სხვას უნდა ველოდოთ. ეს ჩვეულებრივი ადამიანური ის არის. როგორ უნდა გავიგოთ ღმერთი რატო დუმს ახლა და რატო არ ახლა იოანემ აუდაურია მთელი რიგი რაღაცა შეეჭვება არ ნიშნავს ურწმუნოებას. და აი ეს პასუხი დაუბრუნა იესომ ხალხში რო ეკითხება მოწაფეები ამას რა პასუხი მიუტანოთ და გახსოვთ ალბათ რას იძახის ეს ნეტარია ვინც არ შეცდება ჩემში. ეს პასუხი გაატანა იოანესთან. სამაგეროდ ხალხს მოუბრუნდა და ეუბნება, აბა ვინ არის იოანე? ხედავთ, ორ იმას აკეთებს იესო. იოანე ესე იგი კაცი, ნახეთ, რის იმის გამო ეს არის კაცი, რომელიც დედის საშოდან ასეთი დიდი არავინ არ ყოფილა, მაგრამ ცათა სასუფეველში უმცირესი ამაზე დიდია. ეს არის პერიოდი, როცა იესო ჯერ ჯვარზე არ არის გაკრული, ეკლესიის ერა არ არის დაწყებული, ცათა სასუფეველში არავინ არ შესულა. შესაბამისად ცათა სასუფეველში ეკლესიის პერიოდში ვინ შევა იოანეზე დიდია. ეს არ გამორიცხავს იოანე რო იქით იქნება. ხედავთ რა თქვა? ესე იგი პრესტიჟი იოანესი აწია კითხვა პასუხში რომ ხალხი არ შეეჭვებულიყო ამაზე. იოანე კი როგორც ადამიანი ისია წარმოდგენილი და ადამიანის თვისება შეეჭვება. განა თქვენ არ დაეჭვებულ ხართ არაფერში, ხო ხართ მორწმუნეები? პატარა იმაში არ ჩავარდნილ ხართ. და ეს ახლა წარმოიდგინეთ კაცი დაიჭირეს რა. და ამ ძიმე ის არის პირობები, არ არის გაერო, არ არის უფლებათა დამცველები რომ კაი პირობებში იყოს ციხე. იცით ეს რა ციხეა? წარმოიდგინეთ რა, რაღაცა ნესტიანი, პადვალი, აჭვებით მიბული და განაჩენი ელოდება მაგას რაღაცა ერთი ხუშტურიანი რაღაცა ქალის შვილის, ესე იგი რაღაცა დღესასწაულზე ცეკვა მოიხიბლა ხალხი და არც დაფიქრებულა დებილი პირობა მიცა სიტყვა, აბა მითხა ეს შეგისრულებ ყველაფერს და დედასთან რომ მივიდა შვილი და ეუბნება რა გავაკეთოთ, ხარი იოანე ნათლისმცემლის თავი მოგვართოს ლამგარიც და ძალიანაც არ ესიამოვნა ეს, მაგრამ შეასრულა. იმიტომ სიტყვას ვერ გატეხდა ეგ უკვე. უცნაურია, რატო არ მაგატეხო, როცა ღმერთს იწამებ, ხო? მიხვდავთ იმის, რომ არაფერი არ ავნო რა ამას რა. არ შეიძლება. და აი ასე დაასრულა იოანე ნათლისმცემელი და რატო დაუშვა ღმერთმა ეს? ბიბლიაში ბევრი რამე არის ისეთი, რატო დაუშვა ბიბლიაში ღმერთმა იოსების აი ესეთი ახალგაზრდა პატარა ბიჭის ასეთ მდგომარეობაში ჩავარდა ძმებმა სიძულვილისა და შურისა გამო, მამას უყვარდა ეს, მაგრამ აი ეს შურმა იზალა და ორმოს ჩააგდეს რა. მერე საერთოდ გაყიდეს.
ჯერ კლავდნენ, ამას გადარჩა რომ ჩააგდეს, მერე გამოიყო მიყიდეს და უცხო ქვეყანაში წავიდა. და აი ესე დაკარგა, დაიკარგა ეს და ციხეში. აი იოსებს არაფერი არ შეეჭვებულა. ეჭვებს ძმები, როდესაც შესაქმეს 50-ე თავი გვეუბნება, მე-14 მუხლიდან მე-20-ს ჩათვლით, ძმები რომ მიდიან, მამა რო გარდაიცვალა იაკობი და ვაიმე მოილაპარაკეს, ეხლა შურს იძიებს ჩვენზეო და დაასწრეს მოვლენას, ძმასთან მიდიან და ეუბნებიან, მამამ ანდერძად დაიბარა, რომ გვაპატიო და მთელი რიგი რაღაცა აი ესენი თითქოს მამის ანდერძს ხოიც ვერან ვერ დაარღვევდა ესეთი აღმოსავლურ ტრადიციაში და ესენი ეს მიუტანეს იოსებს. ესე იგი ეშინიათ ძმებს. ხო, აწუხებთ ეს რომ მართლა რა ჩაიდინეს და აცრემდა, ატირდა იოსები. და არა თქვენ არავითარ შემთხვევაშიო. თქვენ პირიქით ღმერთმა იმასაკა თქვენ განიზრახეთ ბოროტი, მაგრამ ღმერთმა სიკეთეთი დაამთავრა მე-20 მუხლი ამას გვეუბნება ამ წიგნისა. და აი ესეთი მიჩერე რა არის რა ადამიანი რა არ ჯერათ რა. და რომ აქ ჩვენ გვეჭამა პური და უფრო კარგად ყოფილიყავით და მართლაც 2,5 მილიონი გახდა ისრაელიერი. მე 430 წლის მერე ღმერთის დახმარებით მოსეს რო გამოყავს. ესე იგი შეეჭვება იოანესი ჩვეულებრივი ამბავია, იმიტომ რომ ეს ღმერთი არ არის. აი ამ კონტექსტში რო წავიკითხავთ, რა თქმა უნდა კიდე ერთხელ რო წაიკითხავთ მიხვდებით. და მე ის რატო გამოტოვეთ იესომ რა დააბარა მოწაფეებს, ნეტარია ვინც არ შეჩდება ჩემში. იოანეს გაუგზავნა ეგ. როგორ შეცდი? ილიამ რომელსაც კარმელის მთაზე სპორტული ტერმინით რო თქვა, ომი მოიგო, გარბის სიკვდილი აღარ უნდა დავიღალეო. გახსოვთ ალბათ ღმერთმა დაამშვიდა. ისეთ ჩავარდ. მოსეც ხო რამდენჯერ თან ყველაზე ესეთი მორჩილი და თვინიერი კაცია, ხო, მთელ ბიბლიაში. მასაც მოუვიდა ეგეთი რამე. ამისთვის დაისაჯა მე რეგ რომ ქანაანი გადაახედა და იქ ვერ შეიყვანა. ასე რომ ადამიანებს ეს ემართებათ, მაგრამ არ ტყდებიან ბოლომდე. ასევე შეეჭვდა თომა, რომელიც არ ჯერა. სანამ იესო ქრისტემ არ უთხრა, მოდი და ჩაყავი ხელი და რო ჩაყო, მე დაემხო უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. შენ გჯერა, იმიტომ რომ მიხილე და ნეტარია ის, ვისაც არ უხილავ. ხო, წამს და აი ჩვენზე თქვა, ხო? ჩვენ ხომ არ გვინახი ახლა ხელჭე. ბედნიერი ვართ, ნეტარი ვართ, ესეთი ეს მაკარიოსი ბერძნული ნეტარების ესეთი სფეროა, სადაც ადამიანს არაფერი აი ერთი ფიქრი, საზრო ფიქრიც არა აქვს საზრუნავი. კაი მდგომარეობა ხო ეს? ჩვენ ხო ფიქრებიც გვაწუხებს. შეიძლება თქვენ კუნძულზე ცხოვრობდით, მაგრამ არავინ არ გაწუხებდეს, მაგრამ ფიქრები არ მოსვენებას არ მოგცემთ. ამიტომ სრული სიმშვიდის აღდგენა ხდება იმ შემთხვევაში, როცა იესო ქრისტე შემოდის და მამასთან კავშირი უაღდგება, აზრები დაალაგდება და აღდგა სიმშვიდე. მანამდე შფოთია. ხო, შეიძლება იურიდიულად არაფერი არ გიმუქრება, მაგრამ აზრი რო შემოვიდა, მაგალითად, გაწყინა თვინმე. ხო, ატარებთ ამას გულში. შფოთიანი ხართ. სულ გაწუხებთ ეგ. ხო, ვიღაცამ რაღაცა თქვა თქვენზე. დამთავრდა. თუ დაიტოვებთ ამას გულში დიდხანს, რა თქმა უნდა შფოთია თქვენში. სიწყნარი არის, სიმშვიდე არ არის. აი ამის კითხვამ ჩვენ უნდა მიგვიყვანოს იქამდე რომ რამენაირად ჩვენ უნდა მივიდეთ იმ გაგებამდე რომ ჩვენში მართლაც მოხდეს სულიერი საწყის, აი სულის შემოსვლა, აი მესამე ჰიპოსტაზის და ჩვენში აღადგინოს კავშირი ღმერთთან და ამას ქვია დაბადება. თუ ეს არ მოხდა, არაფრის მომცემი არ არის, ახლა რაღაცა დავინახე, 10 სანტიმეტრზე თეთრი რაღაცა და რა იცი რომ ეს წარმოსახვა არ არის. ადამიანის ტვინს ბევრი რამე შეიცი ადამიანს რა შესაძლებლობები აქვს. მთელი რიგი შესაძლებლობებია ხო? აბა ეგ რო არ ქონდეს, როგორ ისარგებლებდა სატანა აი ესეთი კავშირებით, როგორიც არის ოკულტიზმი, დარსულდებთან გამოხმობა, ჯადოქრობა, ეს ხო რეალობა არის. ჯადოქრობა არსებობს. არსებობს ოკულტიზმი, არსებობს კითხაობა, მაგრამ ეს იკრძალება არ არის სწორი. ესე იგი, რომ სატანა რო არ იყოს, ეგ ხო არ იქნება. რაკიღა სატანა არის, ყველაფერი ეს არის და საღდება ეს როგორც რეალობა. კი, არის რეალური, მაგრამ რამდენად სულისთვის კარგია და სახსნელი არის. დაიღუპები. აი ამიტომ გვიგზავნოს ღმერთი თორე იმას კი არ გვეუბნება ეს ზღაპარი არ არსებობს. ის იმ სფეროში არ შეხვიდე. კითხაობა არის, როგორ არ არის. ჯადო თუ სატანა არის, კითხაობაც არის. მაგრამ რა საჭიროა რადგინდა? რადგინდა ეს ჯადოები? ჯადოს მოხსნა, ჯადოსისა არის სატანა და რა თქმა უნდა ყველაფერი ეს რაც არის, ყველაფერი ეს ოკულტისტური სულ სატანა დგას ამის უკან და ეს არის მიმბაძველი დაღუპვისთვის არის სასწაული რომელიც დაგუპავს რაჯანებათ მინდა და რაც თავარი იმას არ ვიღებთ განახლება სულიერი ნაყოფები სიყვარული მეგობრობა მტრის სიყვარული შეწირვა ხო ეს აღაპეს სიყვარული ქართულში ესე ბერძნულში მანამდე არ ეხმარებოდა ეს სიტყვა აღაპოს იყო მარტო ფილია და ეროსი
და ძველ ანტიკურ ლიტერატურაში ამ ეს ტერმინი დაამკვიდრა იესო ქრისტემ. ეს სიტყვა სიყვარულის ეს ფორმა აღაპე. ესე იგი ეს არის მსხვერპლად რო ეწირებ ესეთი სიყვარულის განცდა არის. როგორც იესო შეეწირა მამამ გაწირა იესო ქრისტე ჩვენი სიყვარულისათვის და იესომ დაამტკიცა ჩვენი სიყვარული. ამას ქვია აღაპე. აღაპე ქვია ბერძნულ ენაზე. იესო ქრისტეს ეს გზნობა ქონდა. ჩვენ სიყვარულს შეეწირა, ხო? მამამ გაწირა, რომ დავებრუნებით ჩვენ. ასევე ქრისტე ახალ აღთქმაში ამ სიტყვასთან ერთად მესამე უკვე დომინანტი არის. ორჯერ არის მოხსენებული ერთი ეროსი, იცით ეს ეროტიული, რომანტიული სიყვარულია ეროსი, ხო, ხორციელი რომანტიული სიყვარულით გაჯერებული, მეორე არის ფილია, ძმათა მოყვარეობა, ესე იგი ესეთი სიყვარული გამორჩენით არის, მეც მიყვარხარ, შენც გიყვარვა და რაღაცის გამო მიყვარხარ, შენც რაღაცის გამო გიყვარვარ. ამას ქვია ფილია სიყვარული. მაგას არ ხმარობენ ახალ აღთქმაში, სულ არის აღაპე. სადაც არის აღაპე, ეს არის ღვთაებრივი სიყვარული. ეს არის ისეთი სიყვარული, რომელიც შენზე კი არ არის დამოკიდებული. ჩემზეა დამოკიდებული, ღმერთმა მოცეს. იმიტომ რომ სიყვარული ღმერთი თავად სიყვარულია. როდესაც დოსტოევსკი ფიქრობდა ჯოჯოხეთზე, ხო, ყველა ფიქრობს რაღაცა და გარკვეული რაღაცა ფიქრები ჩვენც აგვაქვს ამ მოთხეზე თქვენს, ხო, დაფიქრებული ხართ ერთხელ მაინც. დოსტოევსკის მოსვენება არ აძლევს რა არის ეს ჯოჯოხეთი. აი, როგორი უნდა იყოს, ეხლა არ არის აღწერილი არსად. და ამ ფიქრის მერე მივიდა იქ გაგებამდე რომ არის ჯოჯოხეთი ადგილი დოსტოევსკი განმარტავს. ჯოჯოხეთი მის ციტირებას ვახდენ. ჯოჯოხეთი არის ადგილი, სადაც სიყვარული არ არის. სწორია. ხო? დიდი მიგნება რა თუნდა ამას, იმიტომ რომ ღმერთი სიყვარულია, ჯოჯოხეთში ღმერთი არ არის. სადაც ღმერთი არ არის, სიყვარული არ არის. და ეხლა წარმოიდგინეთ რა ტანჯვა, სადაც სიყვარული არ არის. თითოეული ადამიანი რატო იტანჯება, იცით? სიყვარულს ეძებს და ვერ იპოვა. სავსეა ლიტერატურა აი ამაზე, ხო? სადაც ერთი იტანჯება უსიყვარულობით, ერთს უყვარს, მეორეს არ უყვარს. თუ არ უყვარს, არ პასუხობს, თავს იკლავს. ხო იცით რა ეგრეა? ყველა ადამიანი მიელტვის სიყვარულს. მაგრამ სატანა აქ სარგებლობს. და ჩართავს ესეთი იმებს, გამიგეთ გრძნობებს და ქრისტიანული სიყვარული აღაპო სხვა რამეა, აგაპე. ნუ ბერძნულში არის აგაპე ქართულადაც და რუსულშიც აგაპე. ხო? ეს უცნაური გრძნობა არის, ეს არის მიუკორძოებელი, ისეთი სიყვარული, რომელიც შენზე კი არ არის დამოკიდებული. მე ვატარებ სიყვარულს და აი ამას გიძღვნი, გეწირები. ესე იგი თლიანად ჩემ თავს უძღვნი იმ პიროვნებას, ვინც მიყვარს. უძღვნი თავიდან ბოლომდე. მხოლოდ ღვთაებრივი არის ეს. არ არის რაღაც აი გამორჩენის თვალსაზრისით. ბიბლიაში იხმარება ეს სიტყვა. როცა საღვთო წერილით, პავლეს წერილებში არსად არ ფიგურებს ერთგან არის ორგან ეროსი და ფილია. ძირითადად აღაპე. და ქართულში ერთი სიტყვით არის სიყვარული. აი ამ ნიუანსებში გარკვევა კი არის საჭირო, რომ ჩვენ არ შევცდეთ. და ამიტომ საჭირო არის ლექსიკონების დახმარება და სხვადასხვა ენების მარაგის რაღაცეების ამოჭხრება. რა მაგრაგით იცი ვთქვათ ინგლისურიდან, ბერძნულიდან, ლექსიკონიც და გვეხმარება ამ ხრივ, რათა თქვენ ენაზე, რომელ ენაც მშობლიური ენაა, იმ ენაზე კარგად გაითავისოთ ეს. რუსული ენა, მშობლიური ენა, რუსულ ენაზე გაითა. ინგლისური ენა, ინგლისური. ქართულიანი, ქართულ ენაზე. ეს სხვა რამეა სწავლა ენების. ეს ტექნიკური ის არის, მაგრამ შენი ფსიქოლოგია რა და იმას როგორ მოვარგვეგა. ჩვენი უბედურება ქართველების ის არის, რომ 1600 წელზე მეტია იესო ქრისტე მათ არ შემოსულა და განიცდის დეგრადაციას ყველაფერი, ენაც ყველაფერი, ყველაფერი. თუ ენა ღმერთის გაჩენილია ყველა ენა. არავით არც ერთ ენას უპირატესობა არ აქვს. უპირატესობა ადამიანებს აქვს. ერთი ღმერთთან არის, მეორე არა. ღმერთს დაშორებული ადამიანი ენა რა თქმა უნდა მისი რა ჯანდაბად გინდა? ღმერთთან მიახლოებული ადამიანი ენა, მაგრამ იმიტომ რომ ენის დიფერენცირება არ არის ისეთი პრიმატი, რომ აი ეს ენაა უკეთესი. ის ენაა უკეთესი. უბრალოდ დღეს ცხოვრებისეული პირობები ისეთია სოფლიოში სხვა საკუთხეში, რომ შენ ენაზე სამსახურს ვერ შოულობ. ამიტომ მიძულებული ხარ იგივე თქვენ ქვეყანაში უცხო ენა ისწავლოთ, ან რუსული, ან ინგლისური, რომ სამუშაო მოიპოვოთ. თუ ფრანგული ციტით რამოდენ გარანტირებული გაქვს სამუშაო რომელიღაც ორგანიზაციაში. აი ამიტომ არის ეგ. სამუშაო ენად იქცა. მაგრამ თავდაპირველად ამას ეს მნიშვნელობა კი არ ქონდა. ენა არის აუცილებელი კომუნიკაციის საშუალება, რომელიც პირველ რიგში ღმერთთან გვალაპარაკებს, ჩვენ მეტყველი არსებანი ვართ და იმიტომ და მე იმ ახლო ადამიანთან, რომელიც ღმერთმა გააჩინა და გამრავლდით. ესე იგი, ადამი და ევა. აი ენა კომუნიკაცია ამასთვის. ეს ორივე. ეს ენა გასაგებია ღმერთისთვის
და ასევე ღმერთის ენა გასაგები ამ ორი ადამიანისთვის. დღესდღეობით ჩვენ ღმერთის ენას ვერ გვგებულობთ. წიგნი კი არ ეჭირა ადამიანსა და ევას ედემის ბაღში. ისინი მეტყველებდნენ, კომუნიცირებდნენ ერთი მეორესთან. ეს ყველაფერი ჩაიწერა პირობითად, ჩაიწერა ძველი წელთაღრიცხვის მე-15 საუკუნეში ივრით ენაზე, ძველ ებრაულ ენაზე. მაგრამ ამ ენას არ აქვს უპირატესობა, არა. ასევე არის ქართულიც. ენები ყველა თანასწორია, გინდა მიჯერეთ, გინდა არა, ბიბლიიდან. აი ოსური ენაც კი, უბრალოდ ოსი ადამიანი ღმერთთან არ არის. ქართველი ღმერთთან არ არის. ამიტომაც ჩანს ის, რომ დაცემული ხარ, დაცემულია შენი ენა. თუ ახვალზევით შენი ენა წაავა ზემოთ და დაიჭერს ისეთ მნიშვნელობას, რომ უკვე შენ ენას სწავლობენ. ხვდებით? ხო, ოსურ ენას ჩვენ რატო არ ვსწავლობთ? არაფერ საჭიროებას არ წარმოადგენს. წარმართული ენა, ასევე თურქული ენაც რა, სწავლობს ვინმე თურქულ ენას. გარდა როცა პროფესია არის ლინგვისტიკა და რა, ისე რა თმინდა ახლა თურქული ენა, აი, არანაირი სურვილი არ მაქვს მე, ხმად შევისწავლო თურქული ენა, ოსური ენა, აფხაზური ენა, ნუ ამასთავი დავანებო სხვა ენა, პორტუგალიური ენა. არანაირი სურვილი არ მაქვს. რა თმინდა? თუ მე ავარჩევ ლინგვისტიკას და ნიჭი მაქვს, ესეც რა, დიდი რა, ამით პური შევჭამო. რა უპირატესობა აქვს ამას რო? ხო, არანაირი ხო? ამიტომ ვინ უფრო არის, რომელი ენა უფრო არის ღმერთთან მისასვლელი? აი ამ ენაზე კიდე შეგვიძლია ჩვენ დავინტერესდეთ და მივიდეთ. ამ ხრივ ახლა იცით რომ ეს ძველი ბერძნული, ებრაული იწერება და მე ამის ყველა ენაზე თარგმნა. ამ თარგმნამ ჩვენ ენა დაუახლოვა ღმერთს, ქართული ენა, მაგრამ ქართველი არ დაუახლოვდა ღმერთს და ენა მკვდარია საქართველოში. თორე არაფრით არ დაიჯეროთ რომ უპირატესობაა ინგლისურის ვიდრე ქართულის. 1,250,000 სიტყვას არავინ არ ფლობს ამერიკაში და კანადაში. უფრო მეც გეტყვით, თუ ვინმე 3,000 ენა იცის, მე იმის წინაშე ქეთს მოვიხრი. ასე რომ არავით არის ისე ბოღმები არ შეიტანოთ. ასევე ქართულში ვერ ნახავთ ძალიან საქართველოში, რა ვიცი, 10 კაც შეიძლება მოუზებნოთ, ან 20, 50 ზუსტად არ ვიცი, მაგრამ დიდი უმრავლესობა 200,000 სიტყვა ქართული არის. იცის 1000 შეიძლება. ესეც დიდი და ჯოგი მაინც ატრიალებს ყოველდღიურში 300 სიტყვა. და 300 სიტყვით ყოფითი შეიძლება ურთიერთობა. ვოკაბულარი მცირეა და დამთავრდა. მე არ მჭირდება სხვა. გამარჯობა, გაგიმარჯოს, ის მოიტა, ადექი და აბა დააკვირდით ერთხელ, რამდენ სიტყვას ხმარობთ თელი ცხოვრების მანძილზე. შეიძლება 24 საათი ისე გაიაროს თქვენმა, რომ 10 სიტყვა იხმაროთ. ხო? მოდი, დაჯექი, შეჭამე, დაწვევი, ადგები. და ფიქრები კი მოდის. აი, ფიქრობთ უფრო მეტი თუ თქვენი ლექსიკონი, ვოკაბულარი გამდიდრებული არ არის, ფიქრებით შეზღუდულია. თუ ვოკაბულარი დიდია, ფიქრებიც მოდის. ეხლა ფიქრი და აზრი უნდა იმას აქვთ, შევა თანხმოთ ერთმანეთთან. თუ ჩვენ, ესე იგი, დაბომბვას განვიცდით ფიქრებისა, ჩვენ სამყაროში ვცხოვრობ, ცოდვად დაცემული გარემოა ირგვლივ, იცით რომ წამლავენ ჩვენ. სიტყვა ხო შემოდის, ყურები ხო გვაქვს. ხო შემოდის ეგ. შემოდის ეგ გაბატონება ჩვენში და ჩვენ სიმშვიდეს, რომელიც მოპოვებულია, ამღრევა იწყება. თუნდაც ესეთი სიტყვის, აი, თქვათ, შეგაგინა ვიღაცამ. შენი დედა. ბიჭო, კი იძახით რომ არ აქცევ ყურადღებას, მაგრამ აბა კარგად დააკვირდით, რომ დაწვევით თუ არ არის შერხეული ამბიცია. ანუ გაექცევით საკუთარ თავს. რამდენ ხანს ატარებთ ბოღმას. თქვათ რაღაცა ვიღაცამ გითხრა ისე რა, შეასეთო. თქვათ, კი არ შეგაგინა. რაღაცა დაგიბრუნა საწინააღმდეგო სიტყვა და შენი ნებელობა შეარხია, შენი სიამაყე. აი ეს მთელი დღე შეიძლება გაყვეს. და ამის შედეგად ამ ფიქრით შედგას იმ პიროვნება, ვინც ეს სიტყვა გესროლა, სიძულვილით უყურებ, ან გაურბი ხარ, არასდროს არ გინდა შეხვდე. ან კარებს მიუჯახუნებ, ამით პროტესტს გამო, ისე რომ არც ფიქრობ. ისე რომ შეგნებულად კი არ აკეთებ. და რომ ვინმე მიგითითოს, რატომ მიმიჯახუნე, უფრო აფეთქდები რა, როგორ, რანაირად. ხვდებით, აი, ესე იგი, როგორ მოვიპოვოთ სულის სიმშვიდე? კოლასელთა წერილის მე-13 თავის მე-13 მუხლიდან ბოლომდე ჩავიკითხავთ მე-18 მუხლს. სვეგარ არის? აი ძველი კაცი, როგორ განსხვავდება ახალი კაცისგან. ძველი კაცისენი აღარ აიღოთ, შეიმოსეთ ახლით და ახლის თვისებები ჩამოტვალია, რისხვა აღარ არის. იცით როგორი თითქოს და შეუძლებელია. თუ შეუძლებელი დაწერა ღმერთმა, რაღაც მაძალებთ მაშინ. ზეგ პრობლემა ჩემშია. შეუძლებელი არ არის. არაფერს არ დაგვავალებდა ღმერთი ისეც, რაც ჩემ ძალებს აღემატება. ამიტომ გადაფასებაა საჭირო. ნუ დავკომპლექსდებით. ნუ დაკომპლექსდებით იმაზე, რომ თქვენი ცირა წიგნი არ წაგიკითხიათ. ნუ დაკომპლექსდებით იმაზე, რომ იცი არ იცით, თქვათ რუსული, თქვათ ფრანგული. მე ერთ სიტყვი, ქართული თუ იცით. თუ იცით ის მშობლიური ენა,
რომელი მშობლიურ წიაღში გაიზარდა და ამენით თქვენ ღმერთის განდიდება შეგიძლიათ? შეგიძლიათ ამენით ღმერთზე ილაპარაკოთ? ილაპარაკოთ დაუღალავად, კარგად, სწორად და აი ეს არის უკვე იმ რანგში რო ჩადის თუ მოგწონთ თქვენ რომელიმე ენა. ეს უკვე სხვა რაღაცა კოხტაპურწაობა არის. ბიჭო, ამენით არასოდეს ქართულ ენაზე ღმერთი არავის არ გამოდიდებია. და როგორ გაითქვამს ენას სახეს, როცა ადამიანი არ არის განთქმული. და კიდევ უბრუნდები საკითხს, რომ არასოდეს არ დაკომპლექცეთ იმით, რომ ამერიკელი არის მაგარი და ქართველი გადასაგდები. არ დაკომპლექცეთ რა მაგის. ყველა ადამიანი ცოდვადაცემულია. ყველა ადამიანი ადამიანიდან დაიბადა. და ვინც ქრისტეს არ მიიღებს, ის საქონლად რჩება რა. არ ფასი არ ექნება არც იმის ინგლისურს, არც იმის ფრანგულს, არც იმის გერმანულს, არც იმის ქართულს. იმიტომ რომ ენები კვდება. სიკვდილთან ერთად, ადამიანის სიკვდილთან ერთად გაქრება ეგ ყველაფერი. ენა აღარ არის საჭირო. აი ეს ფიზიკური ენების აღარ იქნება. მე იქით ქვეყანაში ქართული ენა არ დამჭირდება, არც ინგლისური, არც აქ დავიტანჯე. მაინც ბოლომდე ვერ ამოვწურე რა, მთელი რიგი რაღაცები, ვერც ერთ ენაზე, ვერც ქართულზე და არ რას გაიგებთ, შევიმეცნებთ. ვერ დავიტანჯე. ეს შეზღუდული არის. შეზღუდული ვარ მე. და რა დავკარგეთ, ნახეთ. თავისუფლება გვინდოდა ვითომ ღმერთად ყოფნა და უფრო და მონობაში შევედით და შევიზღუდეთ. შევიზღუდეთ ჩვენს ურთიერთობაში და გაუგებრობაში. ძმა-ძმას კლავს პირველ ეტაპზე. ედემის ბაღშივე გაუგებრობა მიჩინა თავი. მომენტალურად ღალატმაც იჩინა თავი და ცოლი გაყიდა ქმარმა. როცა ღმერთმა იკითხა ეს ვინ გააკეთავ და ცოლი ჩაუშვა. ჟარგონულად თქვა, ადამა ცოლი ჩაუშვა. ნახეთ რა მოხდა და მერე ძმას კლავს. ბატონო, არ იტრაბახოთ ენით, არაფრით არ იტრაბახოთ, იტრაბახეთ იმით, რომ ღმერთს იცნობთ. და ეს დროებითია. არ დაგჭირდება ეს. სებერეში შეხვალთ და თქვენი ვოკაბულარი სულ დაპატარავდება. სულ მე თუმეტეს თუ მწერალი არ ხართ, არაფერი არ ხართ და მე რა მწერალიც რა, ბოლო იმაში წახვალთ, ხელები აგიკანკალდებათ, ვერც კალამს დაიჭერთ ხელში და აზრებიც გაიფანტება თუ ღმერთთან არ ხართ. მე ბევრი მწერალი მინახავს გამოჩურჩუტებული ათეისტი. გამსახურდია კონსტანტინე მაგალითად საქართველოში. გალაქტიონ ტაბიც. ღმერთთან არასოდეს არ ყოფილან ესენი. არა და არც კი იცოდნენ რომ ღმერთის შექმნილები იყვნენ და თვითონ მიიწერეს ყველაფერი ეს. როგორც აი გასვოთ რა სიძახის თავის თავზე გალაქტიონი. გალაქტიონი ძახზე პოეტების მეფე უწოდა. მე მეფე ვარ და პოეტი. აი ნამეტანია უკვე რა. მეფე ხარ, რა პოეტი. აი სიამაყე. აი რადონი ამ სიამაყემ გააგიშა ეგ. ნიჩეც ეგრე იყო, ნიჩემაც სიამაყემ სხვადასხვა სიამაყე ძლიერი არაღია სატანაში და ყველანაირად ებრძოლეთ ამას, თორე ტყავი გაგზრებათ ერთშვენ ერთ დღეს. სიამაყე დაიჭერეთ ყველაფერში. აი მე ესეთი ვარ, მე როგორ მაკადრე, მე იცი რა დიპლომი არ მაქვს აღებული. იტყვის ხო დაკომპლექსდა. ის კი დიპლომიანი ამაყი. გადახაზეთ ყველა და ყველაფერი. გახდით ჩვეულებრივი ადამიანი. მოკლედ როგორ არის, მოკვდით ძველი ადამიანი, გაცოცხლით ახალი. და გაცოცხლებული ადამიანი იმ ენასაც აცოცხლებს, რომელიც მკვდარი იყო აქამდე. მკვდარი ქართველი, მკვდარი ენით ლაპარაკობს და გონია იცის ქართული. 200,000 სიტყვა ქართულში. მითხარით, ვინ ილაპარაკებს მაგდენი ვოკაბულარით? არის ვინ მე? და მარტივი კითხვა დავსვა, ან თქვენ რამდენს ხმარობთ ქართულ სიტყვას? აი ხო ქართულად ლაპარაკობთ. რამდენ სიტყვას ხმარობთ? კარგი, უცხო ენაზე ლაპარაკობს ვინ? აი გერმანულად, რამდენ სიტყვას ხმარობს გერმანულში? დავიჯერო ხოლმე მილიონ სიტყვას ხმარობს. რამდენი, რამდენი. ხო ხედავ და ისაია მთელი ამ წიგში იხმარა 2168 სიტყვა. 2200 დავამყვალთ. 2200 სიტყვა აქ ნახმარი. თითქოს აი არც გიფიქრეთ ამაზე ეს. აი თქვენ ყოველდღიურობაში რამდენ სიტყვას ხმარობთ? აბა მოვახდინოთ სტუდირება. ნახავთ რო ღარიბები ხართ. და მშობლიურ ენაზე კაცი ვერ ამოუწურია ესა და ახლა უცხო ენას რო სწავლობს ვინმე? გონიათ იცის რამე? 10 სიტყვა აკრიფა 20, ატრიალებს ამ სიტყვებს, აი ეს ვოკაბულარი ქვია, ესე იგი მარაგს და პატარა, მაგრამ ამას ატრიალებს ცვლის და ღარიბი არის მისი მეტყველება. ქართულშიც, რუსულშიც და ფრანგულ ინგლისურშიც. და ვიღაცეები რო არიან, ისინი უნდა განვიხილოთ როგორ. ვინც ღმერთთან დაახლოებული იყო, რო გადახვიდე ბიჭო, რა მდიდარი ენა არის ხო? მდიდარი ენით, აი მაგალითად, ვინც იკვლევდა ამას, აინტერესებდა მდიდარდებოდა მისი სალაპარაკო, აი მაგალითად ფილოსოფია, ქრისტიანობასთან ცოტა წინაყარი რო იყო, რაღაცა ყოველ შემთხვევაში გულგრილი იყო რუსთაველი, ნახეთ რამდენი სიტყვები აქვს მაგას. რუსთაველი პოემაში რამდენ სიტყვა, რა მდიდარი ლექსიკონია. აი რაღაც თვითონაც იგონებს სიტყვებს. იმიტომ რომ ეს კაცი მაინც 10 და მიწერი მას გამიგე და მაღალ იდეალებშია გავიდა,
აღიარებს ქვეყანას კიდე არის იქითა ქვეყანა, ხო? აი თქვა კარგად ჩანს ანდერძში და ასევე ავთანდილის ლოცვაში. ავთანდილის ლოცვა ფაქტურად ქრისტიანული იმის გადამღერება არის. შესავალი ბიბლიის პირველი იმის გადამღერება არის. ხედავთ, ეკლექტიკური არის ვეფხისტყაოსანი. შეგვხვდება აქ ჩვენ ნეოპლატონიკური ფილოსოფია, პლატონური და ქრისტიანული. ქრისტიანული შუა საუკუნეების გაგებით, ხო? ძირითადად არეოპაგელზე დაყრდნობით და დიონისე არეოპაგელი გულისხმობ და პროკლე. აი ამიდან იცნობთ ალბათ ეს. ამას და წაკითხულიც უნდა ქონოდა რაღაცა ციტატები არის მიმობნეული ცოტა ბიბლიიდან რა. გარითმული რაღაცები შეგვხვდება, ხო? ბიბლიური პერსონაჟიც შეგვხვდება ძველი აღთქმიდან, აი დანი მაგალითად და ასე შემდეგ. აი მდიდარია ლექსიკონი. ასევე გურამიშვილის ლექსიკონი, იმიტომ რომ ესეც გულგრილი არ იყო ამ პიროვნების მიმართ. და ვინც გულგრილი არ არის, ნახეთ იმის სიტყვები როგორი არის, ესე იგი შესაძლებელია, ხო? თქვენ ენაზეც იყოს გამდიდრებული ლექსიკონი და მაღალ დონეზე იყოს ეს გამოყენებული, ხო? აი ბარათაშვილიც არც ერთ უცხო სიტყვას არ ხმარობს ბარათაშვილი, გიფიქრიეთ ამაზე? უცხო სიტყვა არ ხმარობს. დღევანდელი მეებში კაცი რო ლაპარაკობს, სულ ლათინიზირებული და ინგლისური სიტყვები არის ქართული ფორმაში შემოსული და რუსული კალკირებული. რო გითხოთ, ქართულად ლაპარაკობს ხალხი. უცნაური, აი ბარათაშვილთან მე ვერ ვიპოვე უცხო სიტყვა. თუ თქვენ იპოვით, რა ვიცი. მაინტერესებს, გავამახვილებ კიდე ყურადღებას რა. არც ერთი უცხო სიტყვა არ არის, წარმოიდგინეთ. რუსთაველთან კიდე შემხედრია აი სომხური, სპარსული, აი ესეთი, მაგრამ გაქართველებული, გააქართველი უკვე. ფორმა მივეცით ასეთი და შინაარს. აბა, ენები როგორ მდიდრდება ერთიდან მეორედან წამოვიღებს. ინგლისური ენა არ არსებობს ინგლისური ენა. ეს არის ნაერთი, გერმანული, ფრანგული, ლათინურისაც ძირითადად. ბერძნული და ლათინური არის ტონა აქ შემოსული და ფრანგული. აი ესე იგი რიცი ნაერთია ინგლისური, ლათინური, ბერძნული, ფრანგული, გერმანული. აი ამის ნაერთია, ერთად აღებული. ცოტა არის ინდური იმიდან, რო გადახედავთ. თვითონ ეს ენა არ არსებობს, ეს შექმნილი ენაა. აი, არ არსებობდა ეს ენა მე-6 საუკუნემდე. ახალი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნე ინგლისური არ არსებობდა. როცა რომის იმპერია და ჩაიქოხა, ხო, დაეცა და გაბატონებული ენა იყო მსოფლიო ენა ლათინური. მე დაკუცმაცებული, აი რომ წამოვიდა ეს ხალხი, გამიგეთ, და სახელმწიფოებმა დაიწყეს თავის დამოუკიდებელი იმის აღიარება. მე შეიქმნა ხო ეს ენები და აი ესე ჩამოყალიბდნენ, ხო, და უფრო დაწინაურდნენ. რაც უფრო ქრისტე მიიღეს მე ქვეყნებმა, უფრო და უფრო მათი ენებმა ისეთი გაქანება მიიღო, მეტი რო არ შეიძლება. და ყველაზე მეტი ქრისტეზე ნამუშევარი ბერძნულის მერე, ლათინური, ესე იგი ძველი მეცი იგულისხმება. აქვს ინგლისურს. აი რატომ არის ეს დომინანტი ენა და არავითარი უპირატესობა სხვა ენას არ გააჩნია. ღმერთმა გაამდიდრა ხალხო, ღმერთმა. და როცა კაცი მატერიალისტი ამას ესე კი არ უყურებს. ამიტომ დაუახლოვდეთ ღმერთს და გაგვამდიდრებს. საერთოდ მე მინდა ამალაპარაკოს იმ ენაზე, რომელ ენაზედაც თვითონ ლაპარაკობდა ედემის ბაღში. და ის სხვა ენით შემოდის. და არავითარი ქართულ ენაზე ილაპარაკებს. ეს ყველაფერი არის ფოკუსები. ეს ხო ნაციონალიზმია. ქართულ ენაზე არა, იმაზე ილაპარაკებს კიდე ინგლისურ ენაზე არ გინდათ. უბრალოდ ენები არის ინსტრუმენტი და რომ დაგვიდო ეს ენების წარმოშობა არის ადამიანების დაშლას ემსახურებოდა, გაერთიანება დაიშალა ენების მეშვეობით, ერთმანეთს ვერ გაუგეს ღმერთთან, გაერთიანდნენ ღმერთის რაღაც აუჟანყდნენ და ამიტომ დაუშვა ღმერთმა ენები, მაგრამ ყველა ენები თანასწორი იყო. ყველა თანასწორი. არაფრით არ შეიძლება ერთი ენა იყოს უპირატესობა, მაშინ ღმერთი მიკერძოებას იჩენს. და თვითონ ენა არ მიშვებს მე შენთან. ხვდებით? ენა არ არის წამყვანი ღმერთია, სულია. ვართ ღმერთთან ჩვენი ენას ამდიდრებს ის. სხვადასხვა ენიდანაც შეიძლება გავამდიდროთ. ქართული ენაშიც არის ბევრი სპარსული, აღმოსავლურის გავლენა მეტია ვიდრე ევროპულისა. ცოტა ევროპულ ენებს მე შემოვიდა. თქვათ ევროპულ ენებიდან შეიძლება იყოს მაგრამ ეხლა 60,000 უცხოური სიტყვა ქართულში და აქ უკვე ლათინური, ბერძნულის გავლენა, სომხური, სპარსულის, ინდურის დაემატა რუსული სხვარის და დაემატა ინგლისურის ბოლო პერიოდში. მანამდე არ იყო. თქვენ ვერ შეგხვდებათ 60-იანი წლების, 50-იანი წლების განმარტებით ქართულ ლექსიკონში ინგლისური სიტყვები. არ არსებობდა. აი ახლა შემოვიდა. და მთლიანად განიდევნა ქართული ენა. ქართულად არ ხდება მისი გაფორმება, თქვათ, გავაფორმოთ ქართული სახე შეუცვალოთ და ძირითადად ჩვენ უკვე მალე ესე თუ გაგრძელდა და ქართული ანბანი შეიცვლება ლათინური ანბანით. როცა უცხო სიტყვები ბევრი არის ევროპიდან, ქართული მოხაზულობა რა თქმა უნდა სამსართულიანი. სამსართულია ხო, სამი ხაზი აქვს ქართულს. თვალებს ღლის ეს უფრო.
წაკითხვის პროცესში. არ ვიცი დაკვირვებული ხარ თუ არა, ქართული შრიფტით როცა კითხულობ და აი თვალი აკეთებს უფრო იღლება ვიდრე თქვათ ერთ ხაზზე რომ იდეს. მოკლედ ლათინური დამღლელი არ არის რუსული, ინგლისური, ვიდრე ქართული. და შეიძლება ბევრს არც უფიქრე ამაზე. ასე რომ შემოვიდა რა ქართულ სიტყვებში ლექსიკონში უამრავი უცხოური ძალიან ადვილად გადავლენ ლათინურ ამბაზე. რა თქმა უნდა, ისაც გადასული არ არის, ვინც მწერს ლათინურად წერს ქართულ იმეებს რა. შენ თვითონ არ აცემ პატივს. ესე იგი, კაცი რომ თავის თავს უარყოფს და თავის იმას, რა ქვია, ენას, ეს ღმერთის მოჯანყი არის. ესე იგი, ღმერთმა შეცდომა დაუშვა, რომ შენ გაგაჩენა ქართველად. გაგაჩენა ქართველად, ცოდვილი ხარ, მაგრამ გითხრა, სრულყოფილების უნარები ყველას გააჩნია. ჩვენ არა ვართ, თქვათ, არავისზე ნაკლები, არც ინგლისელზე. უბრალოდ ის სივრცე მეტად მუშაობდა ღმერთთან ურთიერთობისთვის. ჩვენ არა. ამით ვართ ჩვენ გადასაყრელები. და გადაყურის ერთ ჩვენ დღეს ყველას, აი ენები ვის რა შმაკათ უნდა. ენამ თუ ღმერთთან არ მიმიყვანა, მე ხლა ჩემი ქართული ენით კი არ დავილაპარაკები იქ რო გადავალ ღმერთს. ამ ქართული ენით ვეზიარე აი ამ საშუალებით ვინაიდან ციხეში ვარ საღვთო წერილს, ბიბლიას. მე სხვა ენასაც ხმარობ რაღაცა გარკვეული ვოკაბულარებით. და როგორცა გარდავიცვლები, აქ რჩება ეს ენები. და ჩემი დუხი, სული აღორძინებული ღმერთთან წარდგება. და კომუნიკაცია რა ენაზე იქნება, არ წერია ბიბლიაში. დარწმუნებულია, რომ ქართულად არ იქნება. არც ინგლისურად, არც ერთ მიწიერ ენით არ იქნება იქ ურთიერთობა. ეს დავიმახსოვროთ. ეხლა ერთგვარი პასუხი და კამათ იმ ხალხის მიმართ, რომლებიც აი აღმერთებენ, აკერპებენ ენას და ენას ძეგლი დაუდგეს. არ არის ეგ სწორე. ახლა არ არის სწორე, ვიფიქროთ რა უფრო ხართ მასშტაბურად. ეს ინსტრუმენტია. გჭირდება თქვა სამუშაოზე ინგლისურს სწავლობ. თუ არ მჭირდება რა ეშმაკათ მინდა. მჭირდება სომხური, სომხურს სწავლობ. თუ არ მჭირდება რა ეშმაკათ მინდა. მე ქართული. მჭირდება ქართული? გარჭირდებათ ქართველებს საქართველოს. მაგით ვერ მუშაობენ. და რისი ბრალია ეს? ერში განდევნილია ქრისტე მაგ ტერიტორიაზე არ შემოსულა. არ შემოსულა მაგ ტერიტორიაზე. ადამიანებმა თვითონ შემოიტანეს რაღაცა ორგანიზაციათა აქციას, პოლიტიკურ ორგანიზაციად და ხალხი გამოათაყვანეს. და არის აღორძინდა ოკულტიზმი, მჭხიბაობა, მუცლით მეზღაპრეობა, სიზმრები, მოჩვენებები, სასწაულები და არის ყველა ეს რეალურია კაცო. ბოროტი, ესე იგი, ბნელი გარემო რეალობას წარმოადგენს, სატანა რეალობაა. და მე უბრალოდ ეხლა რო აქ მისასვლელი ღმერთთან სატანას შესაბამისად ჩვენც აგვაქვს რაღაც გარკვეული ის რომ შანსი რომ გადავრჩეთ და ღმერთთან კონტაქტი აი აქ დედამიწაზე შანსი გვაქვს რო გარდავიცვლებით აღარ თუ აქ არ მივიღეთ ღმერთი თავისი სიდიადით სიყვარულით რო გარდავიცვლებით გამორიცხულია რა მკვდარს არ არსებობს რამე აი ნათელში იყოს ტყუილია ხალხნო ეგა ტყუილია რა მკვდარი ათეისტი ადამიანი რომ მოკვდება და თქვენ მღვდელს და მიუყვანთ იქა და იქ ფსალმოს წაიკითხავს და მე ნათელში გაუშვებს გჯერათ რომ ეგ მართალი არის იმას არასოდეს ღმერთი არ უცნია. სხვისი დახმარებით თუ საიქიო შესვლა შეიძლება, ჩვენ რაღაც ვიკლავთ თავს. რომ მოკვდები მომიყვანეთ მღვდლები და პიპინით გავალიქა. რა, მაშინ მე სულელი გამოვდივარ. და ყველა ჩვენთაგანი. არა. არავისი არ არის დამოკიდებული ჩემი ღმერთთან მისვლა. ჩემი არჩევანია. მე უნდა გადავწყვიტო ეგ. მე და იესო. მამასთან ვერ ამიმივა. თუ არა, ჩემით მითხრა იესო. ამიტომ რაც უფრო დაუახლოვდებით მაცხოვარს, ჩვენი შინაგანი იზრდება, ჩვენი ვოკაბულარი იმდენს გვასწავლის, რომ არ გავამაყდეთ. რა თქმა უნდა, ახლა მასწავლო ისეთი რაღაცები, რომელიც ღმერთს დამაშორებს. თუ გავმედიდურდი, რა თქმა უნდა, პოსტი, რომელიც ჩამავაროთ, მე და ღმერთს დავშორდი. სოლომონს მოვიდა, შემოკარგებო ეგა. და აკი ბოლოს სოლომონი იმდენად ჭკვიანი კაცი იყო, ესეც ინანა.